ჩვენი სტუდიის სტუმარი გახლავთ ქაუტანი ნათია გოცაძე, ფსიქოლოგი, ალტერბრიჯის დამფუძნებელი. სტუმართან ერთად ჩვენ ვისაუბრებთ თემაზე, თუ როგორ უნდა სწორად დავგეგმოთ და როგორ უნდა გავწეროთ ჩვენი დრო, ან დროის მენეჯმენტზე არის საუბარი. დილამშვიდობის გავწერებით. მოგესალმებით, მოგესალმებით ჩვენს მაყურებელს, გილოცავთ დღევანდელ ბრწყინვალე დღესასწაულს. ჩვენც გილოცავთ, დიდი მადლობა. ჩვენც გილოცავთ. მოდით ვისაუბროთ ესე იგი დროის მენეჯმენტის შესახებ, თუ როგორ უნდა დაიგეგმოს სწორად ჩვენი დღის რეჟიმი და ზოგადად ძალიან დიდ მნიშვნელობას ანიჭებს ადამიანი თავის კარიერულ თუ პირად ცხოვრებას და ამ ყველაფერში ძალიან დიდი როლი აქვს სწორედ დროის სწორ მენეჯმენტს. იმისათვის რომ ვიყოთ უფრო წარმატებულები და უფრო ნაყოფიერები, ასე ვთქვათ. როგორ დავგეგმოთ სწორად დრო? ყველაზე რთული საკითხია. მოდით ასე შევხედოთ ამას. და რთულია, იმიტომ რომ მე მგონი 21 საუკუნეში ყველა დეფიციტური რამ რაც შეიძლება არსებობდეს არის დრო. ძალიან აჩქარდა ცხოვრება, ადამიანებს ძალიან გვიჭირს დავეციოთ დრო და რაღაცა მუდმივ რბოლაში ჩაფლულები. მე მგონი ყველაზე ნაკლებად ვუფრთხილდებით იმ ძალიან ძვირფას რესურსს, ასეც დრო ქვია, ხომ? სიმართლე გითხრათ, როდესაც საუბარია დროის დაგეგმვაზე, დროის მენეჯმენტზე, ხა ჩვენთან ძალიან ხშირად ვატარებთ ხოლმე ამ კუთხით შეხვედრებს, ტრენინგებს და ყველა საინტერესებს. ეს ალბათ ყველაზე დიდი მნიშვნელობა აქვს დროისადმი დამოკიდებულებას. ზოგადად როგორ უყურებს ადამიანი დროს, რა არის მისთვის დრო? და რატომ ვამბობ ამას? იცით, უამრავი ტექნიკა არსებობს და ახლა რო ჩვენ ამაზე ვისაუბროთ, ძალიან ფიქრობ, რომ ცოტა სასაცილოც იქნება, იმიტომ რომ ციფრულ ერაში, როდესაც ტელეფონშიც, კომპიუტერშიც, რა ვიცი, ყველგან გვაქვს უამრავი ის ინსტრუმენტი, რომელიც გვიგეგმავს დღეს, გვისაზღვრავს საათებს, გვახსენებს რაღაცა გარკვეულ ამოცანებს და ეს ყველაფერი, ესე ვთქვათ, ციფრულად ისე კარგად გვაქვს წარმოჩენილი, ჩვენ რა თქმა უნდა გემოვნების ამბავია უკვე. რომელ ინსტრუმენტს ავირჩევთ? სანამ ციფრულად, ასე ვთქვათ, ამ ყველაფერს შეგვახსენებს, ხომ, ესა თუ ის ტექნიკა, მანამდე ჩვენ უნდა დავგეგმოთ ეს ყველაფერი, ხომ? და ეს პრიორიტეტები როგორ განსაზღვროთ, თქვა? კი ბატონო, აი ნახეთ, ზუსტად ამაშია საქმე, რომ როდესაც მე ვსაუბრობ ადამიანის დამოკიდებულებაზე დროსთან მიმართებაში, გულისხმობ პირველ რიგში ძალიან მნიშვნელოვან კომპონენტს, როგორ უყურებს ის თავის წარსულს, აწმყოს და მომავალს და როგორ საზღვრავს რა უნდა აკეთოს დღეს. ნახეთ, თუ კი მე მთელი ჩემი დროის რესურსი მიმართული მაქვს იმისკენ, რომ მუდმივად ვარ იმის ფიქრში, სინანულში და გაანალიზებაში, რაც მოხდა გუშინ და რასაც უკვე არაფერი არ ეშველება, ხომ? როგორ ფიქრობ დაწყოში რას ვაკეთებ? მე ვკარგავ აწმყოს, იმიტომ რომ ჩემი მთელი ფიქრები უკავშირდება იმას, რაც უკვე მოხდა და რისი გამოსწორება შეიძლება შემიძლია. ამაზე არ ვდავობთ, მაგრამ ყოველ შემთხვევაში ამ წუთას მოქმედებაში ხელს მიშლის. მეორე ფაქტორია, თუ კი ჩემი მთელი ფიქრები უკავშირდება რა უნდა მოხდეს ხვალ, ასეთ შემთხვევაშიც მე ვკარგავ აწყობს. ნახეთ, ძალიან კარგი ესეთი ტესტივით არის, თუ კი ადამიანი მუდმივად ბრაზის, სინანულის ემოციას განიცდის, ის ცხოვრობს აწმყოში. თუ კი მუდმივად შფოთვის და შიშის ემოციას განიცდის, ის ცხოვრობს მომავალში, იმიტომ რომ მას ეშინია და შფოთავს იმასთან დაკავშირებით, რაც ჯერ არ მომხდარა. და ორივე შემთხვევაში ადამიანი კარგავს აწმყოს. ამიტომ ყველაზე მთავარი, ალბათ პირველი რეკომენდაცია, რასაც მე საკუთარ თავს ვაძლევ პირველ რიგში, არის ის, რომ იცხოვრო აქ და ახლა და ის დღევანდელი დღე, რომელიც ხვალ უკვე იქნება წარსული, გამოიყენო იმისთვის, რომ შენი ცხოვრება იყოს ისეთი, როგორიც გინდა. მომავლის დაკარგვაც შესაძლებელია, ხომ, ამ ყველაფერს უწოდოთ? როდესაც რაღაც შეიძლება გამოგვრჩეს, კონკრეტულად სამომავლო წარმატებასთან არის დაკავშირებული. კი, აუცილებლად, იმიტომ რომ ნახეთ, როგორ არის ასეთი ფრაზაც არსებობს, რომ წარსული ქმნის მომავალს. და რატომ? იმიტომ რომ თუ კი მე წარსულის გამოცდილება მიბიძგებს, რომ ფაქტობრივად ჩემი მომავლის შიშები შევქმნა თუ მოლოდინები შევქმნა და ეს ასეც არის, მე დღეს მოცემულ მომენტში არ მოქმედებ. ალბათ დროის მენეჯმენტის ყველაზე მთავარი ამოცანა ის არის, რომ ადამიანს ჰქონდეს იმის განცდა, რომ ის, რაც ახლა აქ და ამ წუთას ხდება,
ეს აღარ გამეორდება. ამიტომ მაქსიმალურად მოახერხოს გამოიყენოს ის დრო, რომელშიც არის. აქ და ახლა მომენტი გამოიყენოს მის ცხოვრებაში, იმიტომ რომ დრო არის საოცარი რესურსი, მას ვერც შეინახავ, ვერც არ ვიცი სადღაც გადადებ, ვერც არეზერვებ და ეს ჩათვალეთ, რომ ან უნდა გამოიყენო, ან უნდა გაფლანგო. კავტონაცია, როგორ უნდა დაიგეგმოს დღევანდელი დღე, სიტყვაზე ვთქვათ, ხო, ჩვენი ერთი დღე, როგორ უნდა დავგეგმოთ, რის მიხედვით უნდა დავსახოთ ჩვენი დღის გეგმა, იმიტომ რომ ძალიან სწორი აქცენტები უნდა დავსვათ, ვინაიდან შეიძლება ხვალინდელი დღე, ვთქვათ, ან დადგეს, ან არ დადგეს და ხო, ეს არ ვიცით და ამავდროულად თან დღევანდელი დღე განაპირობებს ჩვენს ხვალინდელ წარმატებას, ხო? როგორ უნდა დაიგეგმოს? არაერთი ტექნიკა არსებობს იმისათვის, რომ სწორად მოხდეს ამ დროის მენეჯმენტის განაწილება. რამდენმე მათგანზე როგორ საუბრობთ? რა თქმა უნდა, ვისაუბრებ აუცილებლად, იმიტომ რომ პირველ რიგში ალბათ პრიორიტეტების განაწილების ტექნიკა არის ერთ-ერთი ყველაზე პრაქტიკული. ყოველ შემთხვევაში მე ამას ვიყენებ, იმიტომ რომ არსებობს სისტემა, სადაც ჩვენ უნდა განსაზღვროთ, რა არის მნიშვნელოვანი და რა არის სასწრაფო. აი ეს სისტემა, ეიზენჰაუერის სისტემა, ახლა უცებ რაც მომივიდა თავში, რადგან პრიორიტეტები ახსენეთ. ნახეთ, როდესაც მე ვიწყებ დღეს და ჩამოვწერე უამრავი საქმე, რაც თავში მომივიდა და ახლა ეს რომ ვინმეს უთხრათ, რომ გეგმა დაწერეო, გაიცინებათ, იმიტომ რომ ყველა წერს გეგმას. ჩემი პატარა შვილიც კი წერს გეგმას სკოლაში, რომ იმის იმ დღეს რა უნდა გააკეთოს. ამას მივეჩვიეთ საზოგადოება, რომ დღის გეგმა უნდა გაიწეროს, მაგრამ რითი დავიწყო? რა არის ის, რითიც უნდა დავიწყო ჩემი საქმე, ხომ? თავარი არის ამოვხსნათ შემდეგი ფორმულა. ნახეთ, თუ კი მე ვხედავ, რომ ესა თუ ის საქმე არის ძალიან მნიშვნელოვანი, ანუ მნიშვნელოვანი და სასწრაფო. როგორ ფიქრობთ, რითი უნდა დავიწყო დღე? იმით, რაც მნიშვნელოვანი და სასწრაფოა და არსებობს ესეთი სისტემა, ის რაც მნიშვნელოვანი და სასწრაფოა, გააკეთე მაშინვე და გააკეთე თვითონ. მაგრამ ხედავ, რომ არის მეორე საკითხი, რომელიც დავწერე, მაგალითად, ვიღაცასთან დარეკვა, რომელიც მნიშვნელოვანია, მაგრამ არ არის სასწრაფო. მე არ ვიწყებ დღეს ამით. მე შემიძლია უახლეს მომავალში ჩავწერო ეს, იმიტომ რომ მნიშვნელოვანია, მაგრამ რადგან არ არის სასწრაფო, არსებობს რჩევა: გადადე უახლესი, ასე ვთქვათ, პერიოდისთვის და დანიშნა, ჩაინიშნა თარიღი. შემდეგი, ხედავ, რომ არის სასწრაფო, მაგრამ არ არის მნიშვნელოვანი. ხომ? რას ვაკეთებ? ვავალებ ვიღაცას. ანუ თუ სასწრაფოა, მაგრამ იმდენად მნიშვნელოვანი არ არის, რომ აუცილებლობა დგას იმის, რომ ეს მე გავაკეთო, მე დავავალე ვიღაცას, თხოვე, დელეგირება გავაკეთე, ხომ? თანამშრომელს, არ ვიცი, მეგობარს, რომ აი მოდი შენ დარეკე ახლა იქ, ან მოდი შენ გამოიარე და წამოიღე რაღაც. და ბოლოს, თქვენ თუ დაკვირვები ხართ, ჩვენი აი ამ ამოცანების და გეგმის ძალიან დიდი ნაწილი არის არც სასწრაფო და არც მნიშვნელოვანი. არა და იმდენად წვრილმანი რაღაცებია, რომ სწორედ ამით ვიწყებთ ხოლმე ჩვენ დღეს. აი ასეთი რაღაცები საერთოდ უნდა გადაყაროთ. და ესეთი კარგი ის მაქ ხოლმე, ინსტრუმენტი მაქ ხოლმე ამის დემონსტრირებისთვის ჩემ სტუდენტებთან, როდესაც ესეთი სპეციალური შუშის რაღაცა ის მაქვს მოკეთ ჭურჭელი, რომელშიც ვაძლევ ქვიშას და ვაძლევ ქვებს, მსხვილ ქვებს და ვეუბნები, რომ მოდით განათავსეთ ეს ყველაფერი ისე, რომ ჭურჭელი ბოლომდე დაიფაროს და არც ერთი არ დაგრჩეთ. რასაკეთებ მე პირველ რიგში? პირველ რიგში ყრიან ქვიშას და მე რიწყებენ ქვების ჩალაგებას. არა და ეს ისეა გათვლილი, რომ ჯერ უნდა ჩაიდოს აუცილებლად და შემდეგ ჩაიყაროს ქვიშა და ქვიშა მიმოიფანტება. რატომ? იმიტომ რომ აი ეს ქვები არის ის მთავარი საქმეები ჩვენი ცხოვრების, რომლებსაც თუ კი ქვიშით დავიწყებთ, თუ კი ამ პატარა წვრილ-წვრილი რაღაცებით დავიწყებთ, უკვე აღარც ენერგია, აღარც რესურსი და აღარც დრო აღარ გრჩება იმისთვის, რომ მნიშვნელოვან საქმეებს დაუთმოთ ჩვენი. გალოდონათი, აი არსებობენ ადამიანები, რომლებთაც აქვთ რამდენიმე სამსახური და მათთვის არ არსებობს არც შაბათი, არც კვირა, არც დღესასწაული, ხომ? ყოველთვის 24 საათის განმავლობაში თითქმის მუშაობენ. და ხშირად გვიჩნდება ასეთი შეკითხვა, ხო, მათთან, რომ როგორ ასრებ ამ ყველაფერს. აი, რამდენად შესაძლებელია ეს, რასაც ახლა ვამბობ და რამდენად ხარისხიანი შეიძლება იყოს ეს ყველაფერს ყოველ რამდენიმე სამსახურში ის საქმე, რასაც ვემსახურებით და ემსახურება კონკრეტული ადამიანი, ხო? ვიზეც ახლა შეიძლება ვსაუბროთ და მიხდეს, რომ მასია საუბარი ალბათ, ხო? როგორ შეიძლება გაანაწილოს სწორად დრო ამ ადამიანმა
და რამდენად ხარისხიანი იქნება თანამედროვეთ, ესეც საინტერესო ალბათ, ხო? აკეთო ერთი საქმეს ერთი, თუმცა რამდენად ხარისხიანია ეს მეორე საკითხი. ძალიან კარგი შეკითხვა, იმიტომ რომ ბევრი ადამიანი იპოვის ახლა საკუთარ თავს თქვენ შეკითხვაში. ნახეთ, რაშია საქმე. რაც უფრო მეტ საქმეს აკეთებს ადამიანი, მით უფრო მეტად არის მობილიზებული, ეს ვიცით ჩვენ. და რა ხდება, რატომ ხდება ეს? ნახეთ, რაც უფრო დაძაბული და რაც უფრო დაჭიმული ადამიანი თავისი საქმიანობის პროცესში, მით უფრო ჭარბად გამოიყოფა კორტიზოლი, რომელიც არის სტრესის ჰორმონი, რომელიც ფაქტობრივად გამყოფებს ტონუსში. კარგია ეს თუ არა? არ არის კარგი. და რატომ არ არის კარგი? იმიტომ რომ ჩვენ გვაქვს გარკვეული მარაგი, ხო? და ეს მარაგი ამოწურვადია. როდესაც მე მუდმივ რეჟიმში ვარ დაძაბული და ვარ სტრესის ჰორმონის ქვეშ და კორტიზოლ დამოკიდებული, ასე რომ ვთქვათ, მე ვერ ვგრძნობ დაღლას. რატო ვერ ვგრძნობ? იმიტომ რომ პარალელურად გამოიყოფა ენდორფინი, რომელიც ესეთი ტკივილ გამაყუჩებელივით მოქმედებს და თუ გქონიათ ეს შემთხვევა, რომ აი რაღაცა ძალიან სტრესულ სიტუაციაში, რომ ვერც ტკივილს გრძნობ, ვერც დაღლას გრძნობ, ვერც ვერაფერს და მე უცებ რომ ერთ ამოისუნთქავ თუ რაღაც და ხვდები რომ არ ვიცი, გაცივდი კიდეც, სახსრებიც აქტი, ყველაფერი დაიშალე, მოკლედ. რატომ? იმიტომ რომ ჩვენს ორგანიზმს არ აქვს რესურსი ეს დიდხანს გაქაჩოს, ესე რომ ვთქვათ, ხომ? და რატომ ხდება? სწორედ ასეთ ადამიანებს გვემართება, მეც ამ კატეგორიაში გავდივარ, რომ დასვენების დროს ვარ ცუდად. აი გავიდი ჩვეულებაში, ერთ შაბათ კვირაა, მინდა ცუდად ვარ. ვიმტრები, იმიტომ რომ ნაცვლად იმისა, რომ აღდგენა მოხდეს ჩემ ორგანიზმში რაღაცა ენერგიის და რაღაც რესურსის და ძალით, მე უკვე მივედი იმ კონდიციამდე, რომ აი ამ კორტიზოლ დამოკიდებულების პროცესში, რასაც ვერ ვგრძნობდი, ყველაფერი ერთად ვიგრძნდი, როგორც კი გავჩერდი. ამიტომ ეს არის კატეგორიულად დაუშვებელი. მე ძალიან კარგად მესმის, რომ ეს დღევანდელის ჩვენი მდგომარეობიდან გამომდინარე, ცოტა რთულია, რომ ახლა უარი ვთქვა რაღაც სამსახურზე, რაღაც პროექტზე, რაღაცებზე, ამიტომ ესე როგორც ციყვი ბორბალში დავრბივართ და ასე გგონია, რომ რამდენ ხანს ადამიანის ორგანიზმი ხომ იცით, როცა ახალგაზრდები ხართ, თქო ჩემ სტუდენტებს ვეუბნები, როცა ჯერ კიდევ ამას ვერ გრძნობ, ამას აკეთებ შენი ფიზიკური მდგომარეობის ხარჯზე. მაგრამ როგორც კი უკვე რაღაცა გარკვეულ ასაკს გადააბიჯებ, უკვე შენ ხვდები, რომ სხეული აღარ მოგყვება. და მე სულ ვაფრთხილებ ადამიანებს, ვინც ამას მეკითხებია, რომ მოусმინეთ სხეულს. მოусმინეთ, იმიტომ რომ სწორედ ეს იწვევს მე იმ რაღაცა უეცარ ისეთ დავარდნას, ჩავარდნას და არა მხოლოდ სხეული. ჩვენი გონება, ფსიქიკა, დეპრესია, რასაც მოყვება ხომ, რასაც მოყვება ეს რაღაცა ასოციალურობა, ეს ფოთვითი, ანუ ის პრობლემები, რომლითაც დღეს ასე დაიხუნძლა ჩვენი საზოგადოება. ამას მოყვება სწორედ იმიტომ, რომ დროის არასწორი განკარგვა ნიშნავს ენერგიის, აი ესე როგორ გითხრათ, დაუდევრად ხარჯვას და არაფერი არ არის მუდმივი, ამიტომ ცოტა უნდა მოვფრთხილდეთ ალბათ საკუთარ ცხოვრებას, იმიტომ რომ ჩვენ რამოდენიმე ენერგიის წყარო გვაქვს და ყველაფერი ეს არის ფიზიკური, გონებრივი, სულიერი, ემოციური, ეს ყველაფერი ძალიან მნიშვნელოვანია, რომ საიდანღაც მივიღოთ. მხოლოდ გასცე და ვერაფერი ვერ მიიღოს ამაგიერო, აი ვერ არ მაქვს დრო რომ წავიდე მეგობართან, რამდენს უთქვამს, არ მაქვს დრო რომ ვივარჯიშო, უიმე რაზე ალაპარაკო, აუზე როგორ ვივლი, არ მაქვს დრო რომ რაღაცას ვუსმინო და იგონება გავიკეთო, არ მაქვს დრო რომ ჩემს თვითგანვითარებაზე შინაგან საზრისზე სულიერ სამყაროზე ვიზრუნო. 4 წყარო გვაქვს სულ და თუ ამისთვის დრო არ მაქვს, ერთვენიერ დღეს მე მივხვდები რომ 4 წყარო გადაიკეტა და მე როგორც ფიზიკურად ვიგრძნობ გატეხვას, ასევე გონებრივად უკვე მეხსიერების და სხვა პრობლემების შემექმნება, ემოციურად მე უკვე აღარ მყოფი ძალა და უკვე რაც მთავარია სულიერება, ანუ ადამიანის შინაგანი მდგომარეობაც ირღვევა. ამიტომ ალბათ ჯობს რომ თადარიგი დავიჭიროთ და ამაზე ვიფიქროთ ხშირად. ისევე როგორც ოჯახში მოფუსფუსე ადამიანი საკმაოდ დატვირთულია და ასევე ადამიანი რომელიც მუდმივად მუშაობს და მუდმივი სამსახური აქვს და გადატვირთულია ძალიან, თქვენ წახამთ ძალიან თუ არსებობს რაღაც გარკვეული ფიალა, რომელიც გვეხმარება იმაში რომ ეს სტრესი დავძლიოთ და ერთგვარად გამოყუჩებელი შეიძლება აი
იყოს ჩვენი სხეულის ემოციის და ასე შემდეგ ადრეთ უგვიანილება. როგორ უნდა მოხდეს ამ ძალების აღდგენა? ამ ძალების აღდგენა პირველ რიგში უნდა მოხდეს იმის გააზრებით, რა არის ის, რაც მანიჭებს სიხარულს, სიამოვნებას, ბედნიერებას. იმიტომ რომ შეიძლება აღმოვაჩინოთ, რომ ძალიან მარტივი რაღაცებია, რითიც მე შემიძლია ჩემი ეს ენერგიის რაღაც რესურსი აღვიდგინო. თუნდაც, არ ვიცი, დილით აივანზე დავჯდეთ, თუნდაც 5 წუთი, 10 წუთი და მივირთვა ყავა, ვუყურო რაღაცა, არ ვიცი, არც თუ ისე შეიძლება სასურველ რაღაც პეიზაჟ, მაგრამ აი ეს საკუთარ თავთან განმარტოვება მე მჭირდება. ან რაღაც მუსიკა, ან რაღაც გემო, ან ვიღაც ადამიანი. ყველაზე დიდი პრობლემა იცით რა არის? მე ამასთანაც ერთ ადამიანს ვკითხე, რა განიჭებს სიხარულს მეთქი, იმიტომ რომ მას ჰქონდა ისე ვთქვათ ესეთი ჩივილი, რომ ბედნიერებას ვუყურებ ვერსადო. და ძალიან დიდი დრო დასჭირდა, გახსენებოდა რა ანიჭებს სიხარულს. ყველაზე დიდი პრობლემა ალბათ არის ის, რომ ადამიანებმა დავივიწყეთ საკუთარ თავთან საუბარი. აი, ქაოტურ და რაღაცა გიჟურ ბოლაში ცხოვრების სხვადასხვა სფეროში დაგვავიწყდა საკუთარი თავის მოსმენა. სინამდვილეში მარტივია, ნახეთ, წყალი, ენერგიის წყაროა. ანუ გულისხმობ არ მხოლოდ წყლის მიღება, არამედ წყალთან კონტაქტს, ესე რომ ვთქვათ, ხომ? მუსიკა ენერგიის წყაროა, ადამიანი ენერგიის წყაროა. ნებისმიერი რამ, რომელიც შენ რა იცი, რომ სიამოვნებას განიჭებს, არის ენერგიის წყარო და დასვენება. დროული დასვენება. დასვენება არა იმის მიჯნაზე, როცა უკვე ფეხზე ვღარ დგახარ და უნდა წაიქცე, არამედ იმ დროს, როდესაც ჩვენ შეგიძლია მართლა დაისვენო. და ჩვენ კიდევ ერთი პრობლემა გვაქვს, არ ვიცით დასვენება. არ ვიცით დასვენება, იმიტომ რომ დასვენების დროს ძალიან ვიღლებით. ანუ ვღლით ჩვენს ორგანიზმს და ფაქტობრივად გამოდის ისე, რომ დასვენების ნაცვლად პირიქით უფრო დაღლილები გავდივართ მერე ისევ სამსახურში. აი თქვენ მოფუსფუსე ადამიანი ახსენეთ, ხომ? ესეც ერთგვარი განტვირთვაა, იცით თქვენ, თუ კი მე გაცნობიერებული მაქვს, რომ ის ჩემი ფუსფუსი ვიღაცას ბედნიერებას ანიჭებს და მე მიყვარს ეს პროცესი და ვიღებ ჯილდოს, რომ ვიღაც ბედნიერია, მაშინ ეს ჩემთვის არის საქმე, რომელიც ენერგიას მაძლევს. ყველაზე მეტად გვართმევს ენერგიას ისეთი საქმე, სადაც ხვდები, რომ არ მიყვარს, რასაც ვაკეთებ და არც არანაირი ჯილდო არ მაქვს აქედან. ჯილდოში ბევრი რამ იგულისხმება, ხომ? შეიძლება იყოს მატერიალური, შეიძლება აღიარება, შეიძლება სიყვარული, უკუკავშირი, არ ვიცი, შექება, ერთი სიტყვაც კი. ამიტომ მე ყოველთვის ასე ვუყურებ. ვიპოვოთ ის საქმე, რომელიც გვიყვარს და რომელიც სწორედ იმ ჯილდოს გვაძლევს, რომელიც ჩვენთვის მნიშვნელოვანია და დამერწმუნეთ, რომ დროის და ენერგიის მართვა აღარ დაგჭირდება, იმიტომ რომ ეს არის თვითრეალიზების ის მიმართულება, რომელიც ადამიანს აბედნიერებს. რა შეეხება კაპიტან ნათია ბავშვებთან მიმართებას, ანუ ჩვენ შვილებს ახლა თავდაპირველად რა თქმა უნდა მშობლები უნდა ზრუნავდნენ იმაზე, რომ თავიანთი დღის წესრიგი ჰქონდეთ სწორად განაწილებული და დაგეგმარებული, ასე ვთქვათ, დღე. ჩვენ შვილებს როგორ უნდა ვასწავლოთ ის, რომ გაიგონ თუ რატომ აქვს დროს ასეთი მნიშვნელობა და ფასი და როგორ უნდა დაგეგმონ თავიანთი დღე? ძალიან კარგია და სწორია, როდესაც ბავშვები იმ თავიდან ეჩვევიან ამას. ფაქტობრივად, მოდით ესე ვთქვათ, თვით დისციპლინის რეჟიმ სკოლაში ბავშვი სადაც გამოიმუშავებს გარკვეულწილად, იმიტომ რომ მან იცის, როდის უნდა ადგეს ყოველ დღე, მან იცის, რა უნდა გააკეთოს, მაგრამ არის, ნახეთ, აქაც ერთი პრობლემა გვაქვს. ჩვენ უკვე ძალიან პატარა ასაკიდანვე ბავშვებს ვაიძულებთ, რომ მთელი დღე იყვნენ სწავლაში. ხომ? ისწავლონ, ისწავლონ სკოლაში, მერე მოდის რეპეტიტორი ყავს, მერე უნდა დაჯდეს იმეცადინოს, მერე უნდა რაღაც, არ ვიცი, თამაშის დრო. ნახეთ, იცით, ადრეული ასაკიდანვე ბავშვი უნდა მიეჩვიოს იმას, რომ არსებობს საქმე, ამ შემთხვევაში სწავლა, არსებობს დასვენება, არსებობს სიამოვნება და არსებობს საკუთარ თავთან დარჩენის დრო. აი ამ სისტემას თუ ბავშვი თავიდანვე მიეჩვევა,
დამირწმუნეთ, რომ უკვე ზრდასრულ ასაკში აღარ დაჭირდება იმაზე ფიქრი, სად ვიპოვო დრო საკუთარ თავთან საუბრისთვის, ან როგორ მოვახერხო დასვენება, მაგრამ დაუკვირდით, როგორ ვექცევით ჩვენ შვილებს, ხო? ან რა რეჟიმია და რა ცხოვრება, ესე ვთქვათ, რა მოცემულობაა დღეს. ბავშვი არის სკოლაში, სკოლის მერე სადღა აქვს თამაშის დრო, სადღა აქვს მეგობრების დრო. არ ვიცი, და ძალიან ხშირად მშობლები ბრაზობენ, რომ იქ რაღაცა საკუთარ თავთან, რა ვიცი, ჩაიკეტება თავის ოთახში, უნდა ჩაიკეტოს, უნდა იფიქროს, უნდა დარჩეს საკუთარ თავთან. ფიქრის დრო ჭირდება როგორც ბავშვს, ასევე ზრდასრულს, იმიტომ რომ ეს არის საკუთარ თავთან დარჩენის ის ფუფუნება, რომელიც ძალიან მნიშვნელოვანია. დიდი მადლობა, დიდი მადლობა თავტან ნათია. თქვენ შეგახსენებთ, რომ სტუდიის სტუმარი გახდა თავტან ნათია გოცაძე, ფსიქოლოგი, ალტერბრიჯის დამფუძნებელი.